მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გვაქვს unboxing-ი გვანცასთან ერთად. ჩამოვიდა ძალიან ბევრი ამანათები, გეცოდინებათ ვინც ნახეთ ჩემი სტორები და ვიმედოვნებ, რომ აქ არის დაკარგული ამანათებიც, რომელიც წინა unboxing-ზე არ გქონდა. მაშინ ასე მოდით დავიწყოთ, ხო? Ai, ყველაზე დიდი ეს საქმეებია უეჭველი, ხო? ეს უეჭველი საქმეებია, მაგრამ ეს ბრენდი არ მახსოვს, არ ვიცი. და ორი პატია შეფუთო. პატარი დავიწყოთ. არა, რომიდან დავიწყოთ, მაგრამ ეგ არის დაკარგული ამანათებია. ზაფხული. ეგრე დავინახე, ეგრევე მივხვდი, რომ დაკარგულია. ამხელა პატია შეფუთო. ეხლა ნახეთ. 2, 3, 4, 5, მე-6 შენ გეჭირა, ხო? 1, 7, 8, 9, 10, 11, 12, 13, 14, 15, 16, 17, 18. ეს არის ის დაკარგული ამანათი. ზაფხულის ამანათს ჰქონდა პრობლემა, მაგრამ მივწერე გადამზიდ კომპანიას, რაღაცაებით გავაკეთეთ და როგორც ხედავთ, დავიბრუნეთ ჩემი ამანათი. პირველი არის ესეთი ნაცრისფერი სპორტული, მე მგონი შავიც მაქვს, ესეთი არ მახსოვს. ესეთი ჯიბეები აქვს გვერდებზე და არის ძალიან თხელი ნაჭერი, ანუ საზაფხულოა, ზამთრისთვის არ გამოდგება. ქვემოთ ესეთი მანჟეტები აქვს ჩვეულებრივ. კაი, შემდეგი. მე რო შარვენ მოჩქვი იმის ეს არის ტოპი და წინა ბზრილები, ესე შეიკრება. აუ, ძალიან საყვარელია. ეს მომეწონა, ნახეთ, რაღაცნაირი კლავები აქვს და ეგ მომეწონა ძალიან, მაგიტო გამომიწერე ეს. აი, მე ეს მაინტერესებს. უია. შენ ვიცი რომ არაფერი არ მოგეწონება, იმიტომ რომ სულ ტოპები მაქვს და ტოპები არ შემოა რა. რა ხელა რა არის? აი, ეს რაღაც მაინტერესებს ჩანს. იებოთი. ეს კაბა. აუ, ძალიან საყვარელია. ძალიან საყვარელი კაბა. მაგას მიმაძლევ. აი, ესეთი ჯვარედინათ აქვს ესე. და აქ კიდე ზურგი ისევ ჩანს. ასევე მოტკეცილია, რაც ძალიან მომწონს და გვერდზე არის ჩახსნილი. აუ, ეს იქნება სასწაულად მამაზე ჩაცმულზე. ისევ ტოპი. ყველა ტოპი. ჰეი ზაფხული მინდოდა ესეთი ტოპი და რომ გავიდა ზაფხული მე ჩამოვიდა. ეგეთი ტოპია. ია მწვანე ფერშია. მე მგონი ოდნავ დიდი მეკრება, მაგრამ ძალიან საყვარელია. ეს რა არის? მე მგონი ტოპია ეგეც. ეს თავია? უეჭველი. ხო, ეს ის ტოპია, ხო? არ მახსოვს მე თუ ავარჩინე. არ ფიქრობ. ხო, ის არის რა, ჩვეულებრივი სადა ტოპია. კრუელა ისო, ხო? ეს მისავე. ეს არის ყავისფერი თეთრში და ის იყო შავ-თეთრი. აუ, ეგ ძალიან საყვარელია. აი ეს ესეთი ყელი აქვს რა და ძალიან საყვარელი. ფერით თვითონ ძალიან საყვარელია. ღია ის ფერი არც ერთი ტოპი არ მაქვს. კაბა იქნება წესით. როგორც მახსოვს. აუ, ეს რა საყვარელია. არ არსებობს. აუ, ამას შეხედეთ, პროსტა რა საყვარელია. არის ულამაზესი ფერი, რა თქმა უნდა, გამოყვანილი კაბები, ესეთი მოტკეცილი კაბები მიყვარს და შეხსტილის ძალიან მომწონს. ეს იქნება, აი, შოკი ჩაცმულზე. აი, ამიტომ ველოდებოდი დაკარგულ ამანათებსა. ეგეც ტოპია. ახალი კარადა უნდა ვიყირო, აი აქ უნდა დავთქვა ახალი კარადა. ტოპებისთვის? ხო. ტოპებისთვის რომელიც საყვარელია. რა ვიცი ხოლმე. ამდენი ის მე ჩაიცვა აღარა ზაფხული. შემდეგ ზაფხულისთვის. ეს გრძელმკლავიანი ტოპი, რაღაცა განსხვავებული. ესეთი მქონდა. ყუზას ვაჩუქე. და ეხლა მეორე ჩამოვიდა.
აი, ისე ის გავუკვირდი რა. დაიგივია. ანუ ორი ჩამოვიდა. ცენტად კარგი იყო და ორჯერ გამოვაკეთე. არა, ცოტა განსხვავებული ქსოვილია გვან. ამ სილამაზეს უბრალოდ შეხედეთ. ამას შეხედეთ. ჯერ ხო ესეთ ყელზე ვგიჟდები, რაღაცნაირი სარუჩკებს რო აქვს ეგეთი ყელი აქვს ულამაზესი, ესეთი მკლავი. რა თქმა უნდა, გრძელი, სრულიად მოტკეცილი და შეხსნილი, რაც და ყველაზე მაგარი. ზურგი აქვს ამოღებული. არის ულამაზესი. ვამების ჩაცმა მინდა სამივე კამის ეხლავე, მაგრამ კაი გავაგრძელოთ. მიყვარს საფული, გიჟდები საფულზე. ფერადი ტოპი, ხო არ გინდა გვანი? ნო. გვანცას ოვერსაიზები უყვარს ტოპები, არა? იგივეა. თუ არა. ვაუ, ეს ძალიან საყვარელია. ეს რო არ ქონდეს, აი ეს. ხო სერჩი ამას. ძალიან საყვარელია. ამას თუ გინდა გათხოვ. ეს მინდა. მოგეწონა? ამას დავფარო. ამას რავი, იმას გადმოვა. თეთრი მაიკით დავფარო. დიდი მაიკას ჩაიცო, მაინც თუ დიდი მაიკები გაჩვია. Wait a damn minute. Wait a damn. ამას ჩავები. თეთრი ტოპი. და კიდევ ერთ ვიდეო. ანუ საერთოდ გასკვანჯობი. უძლად. კაროჩე, ეს თეთრი ტოპი არის გვერდებზე ესეთი, არა, წინ ესეთი მოსაჭერებით. და ეს თეთრი ტოპი არის, ვაიმე, ესეთი ძალიან მინდა და ნახეთ, აქ მოკლდება და აქ ესე მრგვალად არის ჩამოსული რა. ძალიან საყვარელია. კორსეტის მსგავსი დგომა აქვს, უბრალოდ მე კორსეტები რაღაც არ მომწონს რა, არა კომფორტულია ჩემთვის და ეს რაღაცა მსგავსი მაისურია. A few moments later. კი, ესეც ფასაცმელი უნდა იყოს. რომელი ფასმელი გამოიწევი არმა? არ მახსოვს. მწვანე იქნება რა. მწვანე იქნება რა, იმიტომ რომ ბოლო თვეში სულ მწვანე ფასაცმელებს ვიწერდით. ეხლა მაქრა იყოს. აუ, რა ფეხსაც. აუ, არ არის ფასაცმელი. ნახოს ვიყავ. მე არ ჩი. ფასაცმელი მინდოდა. Future trash. ეს როგორ უნდა ჩამეტიოს, გოგო? ანუ რა გაკადრეს? კაი ეს კიდე ყო. ეს ჩამეტეო. აჰა. კაროჩე, ესეთი ტოპი ჩამოვიდა, შავი. ეს ტოპია. ძალიან სექსუალური, ძალიან ლამაზი. ეს ხო გავაკეთე? ინგლისურად. ესეთი ზედა. ეს ჩუმფეთ შევიცო? აიეთი მაგ. ანუ ვინ მოიწია რომ ეს ტრანსფერი ამაში ჩაეროს. მე რა ვიცი, ფეხსაცმლის იმედი მქონდა. ასალე მაგიფებს. Play for me. მარტო ფლოდი გზავენ თუ გამართებს ამაზე მომწონდა. Just want to don't forget to share your photos for and thank you. უკვე მომწონს. ესე იგი, ზაფხულის ამანათებზე დამავიწყდა მითითება. აბსოლუტურად ყველა ტოპი, რაც გაჩვენეთ, შეგიძლიათ რომ თქვენს გამოიწეროთ. მით უმეტეს რომ ზაფხულზე არის ძალიან დაბალი ფასები და პლუს მაგას მე მაქვს ზაფხულის ფასდაკლების კოდი, რომელსაც აქ მივთითებ. ანუ ისედაც ძალიან იაფი ღირს მათ ტოპები და მაგ ფასდაკლების კოდს რომ მივთითებთ, კიდევ უფრო იაფი გამოდის და თუ სიტყვაზე საქართველოში არ გინდათ მაგ ტოპების შეძენა და მოგეწონათ რომელიმე, შეგიძლიათ გამოიყენოთ ეგ კოდი. ჩემი მომავალი შარვალი. გაიცანით როგორ უნდა ძალიან დიდია. არ არის ძალიან დიდი, გოგო. ჩავიდე. აუ ძალიან კაი შარვალია, ხო რა დაუ. კაი შარვალია კი? არა, მე მგონი ბოლოს გრძელდება. ეს გრძელდება. შოქსი არ მომწონს. შოქსი არა მგონი. არა. ნახე. მგონი თანაბრად მოდის, თუ ფართოდ რო. მოხედა. კაი, მე ჩასმულო ნახოთ. გვანა ქარი ყუთი. იქნება იყოს ფეხსაცმელი. ეს ნახოთ. ეს კაი, შემდეგი არის ეს ზედა. ეს ძალიან საყვარელია. შენ რო იყიდე ხა მუქი მწვანე, ეგეთი ავარჩია, ოღონდ ნაცრისფერი. ჩემჯობია. შენ ჯობია.
სადელობდეს. არ ვიცი, სად უნდა დავწიო მართლა. მართლა უნდა ვიყიდო ხა იქ არა და განაგეღადაო. ო, ეს კაია, მგონი. აჰადო. რა წერია? აჰადო, ეს. აუ, ეს ძალიან საყვარელია. Wait a minute. უკასრა. ჩემს კარდაშანის იდეალური ადგილია. აუ, ეს მომწონს. მე არა. იგივეა. შენი იყოს. Thanks. ძალიან გულებია. შენ და სპეციალურად არ გამოვწერე საზაფხულო ტანსაცმელი, იმიტომ რომ ზაფხულიდან ხო სულ ტოპები და რაღაცები ჩამომივიდა და მეთქი უკვე შემოდგომა დაიწყება რაღაცა და ამდენი ტოპები აღარ მინდათ ხო და მაგიტო აქ სულ გრძელმკლავიანი რაღაცეები. ვერ შევამჩნიე. ამას შეგავს. ოკეი. ამას შეხედე. პაცია გულები. აუ ზას. მოიცადე ხათი მომერგო ეგარი თორე. ჯერ ადრეა. თუ არ მომერგო გვასაწამართნას. არა, მე არ ჩემს სტილი არ არის. ძალიან კაი, კარგად მაგ. მოიცადე ახლა გაჩვენოთ. ესეთი ისფერი მოდელი, სხვადასხვა თქვენ ამარჩევინეთ, არ ვიცი თუ გახსოვთ. ესეთი ულამაზესი და აქ პაცია თეთრი გული აქვს. ძალიან საყვარელია. აუ, ძალიან მომეწონა. მანათობელი პეპელა? ხო. ეს არის? ის ორჯერ ჩამოვიდა. თუ გინდა ეგ შენი იყოს. მანათობელი პეპელა? არა, გავაკრავე ეს. ანათებს? კი, აი ის გადაცია. აა. კოპჭებული. არ არის კოპჭებული. იცი, ანუ უკვე წინა unboxing-ში ჩამომივიდა მგონი თუ იმის წინა არ მახსოვს. ჩემი ვარაუდით იქნება რაღაცა სამკაული. არა! ეგ ორი მასწავლი არა? კი, მაგრამ ეს ჩამოვიდა ჯერ. ღია ცისფერია. ესეთი ულამაზესი შეფუთვა აქვს. აქედან იხსნება და ამას შეხედეთ რა სილამაზეა. ხმა დაუდეს. მომიდო. აბა უწიე? ვაიმეს! ეგ ძალიან არის გოგო რა. რამდენი პროცენტზე გაქაწეული? არა, ძალიან კაი ხმა აქვს. კაია რა. ძალიან კაია. სამკაულებიც უნდა ჩამომსხლოდა, მაგრამ ეგ ალბათ შემდეგ unboxing-ზე ჩამოვა. ესე იგი, ამით დავასრულებთ დღეს unboxing-ს. კიდევ გვაქვს რაღაცები გამოწერილი, რა თქმა უნდა. ჩემი საყვარელი ბრენდისგან მაქვს გამოწერილი. ძალიან ბევრი ტანსაცმელი, გვანცასაც გამოუწერე რაღაცები, ფეხსაცმელებია ჩამოსასვლელი, ასევე როგორც მახსოვს, სამკაულებიც და ამ კურსასმენის გარდა კიდევ ერთი კურსასმენი მაქვს გამოწერილი და წესით ისიც ჩამოვა და როგორც კი ჩამოვა ეგ ამანათები, შემდეგ unboxing-ს მერე გადავიღებთ. ესე იგი, unboxing-ის გადაღების შემდეგ გადავწყვეტეთ, რომ რაღაცეები მოგვესინჯა. ეს არის ის სპორტული შარვალი, რომელიც გაჩვენეთ, დაბალწელიანია, ძალიან მომეწონა, ლამაზად დგას ტანზე და ეს ის შავი ტოპია, ორი ერთმანეთის მსგავსი რომ ჩამოვიდა. შემდეგ გვანცამაც ჩაიცვა ეს სპორტული შარვალი და როგორც ხედავთ, გვანცას საკმაოდ დიდი აქვს. შემდეგ მოვისინჯე ეს შავი შარვალი და როგორც გვანცამ ივარაუდა, მართლაც ფართოვდებოდა ქვემოთ და მეო ეგეთი არ მომწონსო, მე სწორი დგომა რო აქვს ისეთები მომწონსო და საბოლოოდ ეს შარვალიც მე დამრჩა. შემდეგ გვანცამ მოისინჯა ეს ღუნღულაკი ზედა, რომელიც საკმაოდ დიდი აღმოჩნდა, თუმცა ძალიან თბილი და კომფორტულია. ამის შემდეგ უკვე ჩავიცვი ეს ულამაზესი კაბა. ეს არის ჩემი საყვარელი კაბა ამიერიდან. სასწაულად მომეწონა, თვითონ ქსოვილი იყო, ძალიან სასიამოვნო, ძალიან ისეთი კარგი დგომა ჰქონდა ტანზე. ეს უკან ესეთი ამოღებული აქვს, მე ახლა სპორტული ტიპი მაცვია, მაგრამ ზურგი ჩანს და ძალიან ლამაზია მოკლედ. ერთ მხარეს აქვს რა თქმა უნდა შეხსნილი, იმიტომ რომ გიჟდები შეხსნილ კაბებზე. აი ესეთი ზურგი აქვს, მინდოდა რომ კარგად მეჩვენებინა თქვენთვის და აი არ ვიცი ძალიან ლამაზია და თვითონ ჩაცმულიც საკმაოდ ისეთი კომფორტულია. სასწაულად მომეწონა ეს კაბა. შემდეგ გვანცამ ჩაიცვა ეს ზედა, რომელიც მოეწონა და საკმაოდ დიდი აღმოჩნდა. ესეც დიდი ზომა გამოვიწერე, როგორც ჩანს.
ეს არის ის მწვანე კაბა, გვერდზე რა თქმა უნდა შეხსნილი, ულამაზესია, ძალიან მომწონს ეს კაბაც. და ბოლო მესამე კაბა ყავისფერი, ეს მაცვია უგუღმა, მე რო ვნახე საიტზე, სხვანაირად აცვია მოდელს, ეს მხარე აქვს უკან და ეს გადაჯვარედინებული რაც აპირიქით წინ, მაგრამ მე იმდენად მომწონს ეს ზურგზე რომ არის რომ ვაპირებ რომ ესე უგუღმა ჩავიცვა ხოლმე. ძალიან ლამაზი დგომა აქვს, ძალიან მომწონს წინიდანაც უკნიდანაც, მოკლედ ძალიან ლამაზი კაბაა. სულ ეს იყო მეგობრებო ჩვენი unboxing-ი, იმედი მაქვს რომ მოგეწონათ და ლაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ ჩემი ახლ რომ კიდევ უფრო მეტი მსგავსი ვიდეო შემოგთავაზოთ. მადლობა, კარგად.